Machine. მოგესალმებით. დღეს გვაქვს ტრადიციული ტრენინგის დღე და ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე ეს ტრენინგები ახალი პარტნიორებისათვის. თუმცა კიდევ ვიმეორებ, რომ ეს ტრენინგი არა მარტო ახალი პარტნიორებისთვის არის კარგი, არამედ ყველასთვის. ზოგადად ვცდილობ ხოლმე, რომ ეს ტრენინგები განსხვავებულად ჩავატარო, უფრო მეტი გამოცდილება გადმოგცეთ, რაც მაქვს. და ის რაც დღეს ყველაზე მეტად მუშაობს, აი დღევანდელ დღეს საქართველოში იქნება თუ სხვა ქვეყნებში ჩვენ ყველა მიმართულებით მუშაობთ, რა უფრო არის მნიშვნელოვანი, როგორი ქმედება, როგორი დაპატიჟება, როგორი გუნდი შექმნა და ასე შემდეგ. ამიტომ ყველა ვებინარზე ვცდილობ, რომ რაღაცა სიახლე მოგატოლოთ. ასე რომ დღეს ჩვენ დავიწყებთ ტრენინგს ახლებისათვის, უბრალო ნაბიჯები წარმატებისაკენ. ნუ ასე ქვია ჩვენს დუბლიკაციის ტრენინგს და სიტყვა დუბლიკაციას ხშირად იყენებენ, იმიტომ რომ ასე ქვია ჩვენს ტრენინგებს, მაგრამ ეს სიტყვა მოიცავს ძალიან ბევრ რაღაცას. ეს სიტყვა ნიშნავს, რომ ადამიანები, ვისაც აქვს წარმატება ჩვენს კომპანიაში, Skyward Community-ში, ჩვენს გუნდში, ჩვენს ქვეყანაში, და არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, სხვა სხვა ქვეყანებში, აი ამ წარმატებული ადამიანების გამეორება მოხდეს. რას ნიშნავს წარმატების გამეორება? ესე იგი, ეს ადამიანები ადგავენ ისეთ ნაბიჯებს, ისეთ ქმედებებს აკეთებენ, რომ შედეგიანია, შემოსავლიანია ეს ქმედება, სწორია. აი ამის გამეორება რომ მოხდეს. იცით რა არის, თეორიულად ჩატარებული ტრენინგები ცოტა რთული გასამეორებელია, მოდით ასე ვთქვათ, ხო? რთული გასამეორებელია, ვიდრე რასაც რეალურად ქმედებაში უყურებთ. მაგრამ ჩვენ ხშირად გვიწევს ურთიერთობა ერთმანეთთან, ну, ყველას არ შეიძლება არა, მაგრამ ვისაც უნდა რომ ხშირი ურთიერთობა ქონდეს ჩვენთან, ეცდება რომ ხშირად შემოვიდეს ჩვენთან კონტაქტზე, ეს იქნება ტელეფონი, ეს იქნება WhatsApp-ი, თუ რაც იქნება, რომელი საკომუნიკაციო პლატფორმიდანაც გნებავთ იქიდან ვიკონტაქტოთ. მთავარი არის რომ დაინტერესებული იყოს ადამიანი ჩვენ რაკმედებებით, რა შედეგები მივიღეთ, აი ეს საუკეთესო შედეგი რაკმედებებით მივიღეთ და ამის შესახებ ყოველთვის ვილაპარაკებთ, ხო? თავარია რომ კომუნიკაცია არსებობდეს, კომუნიკაცია რომელიც საშუალებას მოგცემთ რომ იგივე გაიმეოროთ. სულ დეტალებში ავხსნეთ ჩვენ, როდესაც შედეგებს ღებულობ და თუ კი აინტერესებს ადამიანსა, თუ კი კითხვა სვავს, სულ დეტალებში ავხსნეთ, როგორ გავაკეთეთ, რა ნაბიჯები გადავდგით, რომ მივიღეთ შედეგი. გასაგებია, ხო? მაგრამ არის ასეთი ჩონჩხი, მთავარი ჩონჩხი, რომელიც ახასიათებს კონკრეტულად ჩვენ სამსახურში მუშაობას. და სწორედ ამის შესახებ მინდა ახლა ვისაუბრო. და კონკრეტულად ქვეყნების მიხედვით, სისტემების მიხედვით, ადამიანების მიხედვით და პიროვნებების მიხედვით, თუ მივალთ აქამდე, ხო? ის უკვე ცალკე ინდივიდუალური სამუშაოა. ყოველთვის ვებინარებზე, კონკრეტულ მაგალითებზე ვებილაპარაკეთ. ამიტომ ასე გვაქვს ჩვენ Zoom-ის პროგრამა, სადაც აი ამ დეტალებს ყოველთვის გავლით და განვიხილავთ. იყო რაღაცა პერიოდი, როდესაც აგვისტოს თვე დასვენების დღე იყო და ჩვენ აღვდებოდით, მაგრამ ახლა უკვე შეგვიძლია აღვადგინოთ ეს Zoom-ის შეხვედრები და აუცილებლად უნდა აღვადგინოთ. დღეიდან დავიწყებთ ამას, ხო? ჩვენ სისტემას, მუშაობის სისტემას ახასიათებს ორი პრინციპი. როგორ მოვიზიდოთ ინვესტიციები ისე, რომ იყოს მომგებიანი, შემოსავლიანი, როგორც პირადად, ასე კომპანიისთვის, და რომ იყოს გრძელვადიანი და სტაბილური. აი ეს ორი მიმართულებაა. რას ნიშნავს იყოს შემოსავლიანი და ასე ვთქვათ, რას ნიშნავს იყოს შემოსავლიანი? ეს იმას ნიშნავს, რომ პიროვნებისთვისაც და კომპანიისთვისაც, ეს იმას ნიშნავს, რომ პიროვნებები, ვისაც მუშაობა უნდათ, პირად ინვესტიციებს, ან პირად ინვესტიციებს აკეთებენ ესეთი და პირადად იზიდავენ ინვესტიციებს. ეს ნიშნავს ჩვენს მარკეტინგულ სისტემაში, რომ ეს გაფორმებები ხდება პირად პლატფორმაზე, როდესაც ყიდულობ პაკეტს კომპანიისთვის და შენთვის საკუთრივ. კომპანიისთვის არის მომგებიანი, ხო, როდესაც შენ თვითონ ყიდულობ და როგორც ლიდერი და პლუს შენთვის არის მომგებიანი, რომ დაგრჩება ეს აქციების მითუმეტეს, ახლა არის ასეთი სააქციო პაკეტები, და მეორე, როდესაც გინდა სტაბილური და გრძელვადიანი იყოს შენი სისტემა და შენი გუნდი, რომელიც ასე ვთქვათ განვითარებაში უნდა იყოს, რომ სტაბილურად იმუშაო და გრძელვადიანი სამსახური შექმნაი. ამ შემთხვევაში არის ხოლმე ასეთი ტერმინი სიღრმე. ესე იგი, სიგანეზე და სიღრმეზე
შემოსული ინვესტიციები სიღრმე ქმნის სტაბილურობას, მეგობრებო, გრძელვადიან სამსახურს და სტაბილურობას და სიგანეში გაფორმების შენს პირადად რეგისტრირებული ადამიანები ქმნის კარგ შემოსავალს და კომპანიისთვისაც და შენთვის პირადადაც, ხო? რატომ არისო, რომ ადამიანები ხანდახან ასე ვთქვათ, უკმაყოფილო არიან თავის მუშაობიდან, უშედეგოები არიან და ასე შემდეგ, ხო? არის მაგალითად ასეთი შემთხვევები, როდესაც ადამიანი თვითონ ხდება ინვესტორი, და თუნდაც ინვესტიციებს იზიდავს, მან არ იცის ამ ადამიანთან როგორ იმოქმედოს, როგორ იმუშაოს, როგორ მიაქციოს ყურადღება, ხო? როგორ გაუწიოს სპონსორობა თავის ახალ ადამიანს, როგორ ასწავლოს. ეს არის ყველაზე, ასე ვთქვათ, ყველაზე მეტად ამის ეშინიათ ხოლმე, როგორ ასწავლოს თავის ახალს. ხანდახან ასეთი შიშიც კი ემართება ადამიანს, რომ აი ხო ამდენი ხალხი რომ გამიჩნდა, უცებ ხდება ხანდახან სისტემა, იზრდება, გაჩნდება უცებ რაღაც გუნდი და იბნევა ეს სპონსორი, რა გააკეთოს, არ იცის. საქართველოში, მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ ამის პრობლემა არ არის არ შეგეთქმებათ, იმიტომ რომ არსებობს ლიდერთა საბჭო და პროფესიონალთა გუნდი და საკმაოდ ძლიერი, რომელიც ამაში ყოველთვის მოგეხმარება. გარდა იმისა, რომ ჩვენ ვებინარებს ვატარებთ და ტრენინგებს, გარდა ამისა გვაქვს ძალიან დიდი გამოცდილება და პირადადაც შეგვიძლია, რომ პირადი კონსულტაციები გაუწიოთ ნებისმიერ ადამიანს, რომ არ დაიბნეს. თავარია მას კონდეს სურვილი, რომ კონდეს შემოსავალი, საპარტნიორო პროგრამა მოსწონდეს და ასე ვთქვათ, ქმედებაში იყოს, ჩვენ ყოველთვის მივეხმარებით, ხო? ახალი ადამიანი, როდესაც მოდის, მარტო ვერანაირად ვერ იმუშავებს. ეს არის გამორიცხული, იმიტომ რომ ამ კომპანიას, Skywork Community-ს აქვს თავისი პრინციპები, ასე ვთქვათ, თავისი ეტიკეტი აქვს საუბრის, დაპატიჟების, ქმედების, აი ამ ვებინარების ჩატარებასაც აქვს თავისი პრინციპი და ასე შემდეგ. მოკლედ არის მთელი სისტემა, ძალიან ძლიერი სისტემა, რომელიც სადაც აქვს თავის წესები და კანონები და ამ კანონების მიხედვით მუშაობ. ამიტომ იმ ახალმა ან მინიმუმ წესები უნდა იცოდეს, როგორ იმუშაოს და ასე შემდეგ. და ამისათვის საჭიროა, რომ იმ ახალს ხელი მოვკიდოთ, მივიყვანოთ ძლიერ ლიდერთან, რომელიც უფრო გამოცდილია და უფრო კარგად აკეთებს ამას და ასეთი სახით, ასე ვთქვათ, ფეხი ავადგმევინოთ ახალ ადამიანებს, ხო? ასე რომ ასე, მეგობრებო, ესე იგი, არსებობს ნაბიჯები, მარტივი ნაბიჯები, მართლაც მარტივია ეს ნაბიჯები, ჩვენ არ უნდა გავართულოთ და იმ ახალსაც ასე მარტივად უნდა აუხსნათ. რამდენიმე ნაბიჯი, რომელიც აი ამ ახალს პირდაპირ პირველ ნაბიჯებს გადაადგმევინეთ. რა არის ეს ნაბიჯები, მეგობრებო? მოდით ასე ვთქვათ, ადამიანს გავაგებინოთ ინფორმაცია იმ შესახებ, რომ ჩვენ აქ ვართ. აი მე ვარ მაგალითად, თუნდაც ახალი ვარ, ან ვარ თუნდაც ვიყო ლიდერი, ძველი, თქვათ, გამოცდილებაც მქონდეს და ასე ვთქვათ, სასწავლო შემეძლოს, რომ ახალს ვასწავლო. ან ვარ თუნდაც სრულიად ახალი. იცით რა არის ორივე შემთხვევაში? ერთი და იგივე ნაბიჯს აკეთებს ლიდერიც და ახალიც. ორივე შემთხვევაში აკეთებს ერთ და იგივე ნაბიჯს. რას აკეთებს ეს? ეს აკეთებს მოწევას, დაპატიჟებას ადამიანის. თუ მაგალითად ამას დაპატიჟებას არ დავარქვეთ, ამას შეგვიძლია დავარქვათ, გადავცეთ ინფორმაცია იმის შესახებ, თუ ჩვენ სადა ვართ. მეგობარს, ახლობელს, ნათესავს, Facebook-ის მეგობარს, სოციალურ ქსელებში მეგობრებს, არ აქვს მნიშვნელობა ვის. თავარი არის, რომ ჩვენ შეგვეძლოთ სწორად ინფორმაციის გადაცემა, სწორად შეგვეძლოს ინფორმაციის მიწოდება ჩვენს ნაცნობზე. ამას ჩვენ რაც არ უნდა ბევრი უარობ გარშემო, ამ პირველ ნაბიჯს ქვია დაპატიჟება. აი დაპატიჟების შემდეგ, ხო, დაპატიჟების შემდეგ არის მეორე ნაბიჯი. ნახეთ რა მარტივია. უბრალოდ ვაგებინებთ ადამიანს, რომ ჩვენ აქ მუშაობთ, არის ძალიან საინტერესო პროექტი, ან მუშაობაზეც არ ვამბობ, გავაკეთეთ ინვესტიცია, არის ძალიან საინტერესო პროექტი, პერსპექტიული, გრძელვადიანი, შემოსავლიანი. ეს არის ისეთ როგორი სიტყვები, რომელიც დღეს ჩვენს ბაზარზე, საქართველოსზე თქვა და თუნდაც სხვა ბაზარზე არ აქვს მნიშვნელობა, ხნებათ ეს იყოს იტალია და თურქეთი, ხო? ძალიან მოთხოვნადია აი ეს სიტყვები დღეს. გრძელვადიანობა, შემოსავლიანობა, სტაბილურობა, გამიგეთ? აი საინტერესო, პერსპექტიული, ინოვაციები, სიახლეები, ლამაზი ცხოვრება, ყვანილი დღე, დააკვირდით, აი ეს სიტყვები ყველაფერი ძალიან მოთხოვნადი გახდა დღეს მსოფლიოში. არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოში. თუ ამას ყურს მოკრავს ვინმე, აუცილებლად დაინტერესდება და იტყვი: ეს რა არის? აი რა არის ეს? რაზე საუბრობთ? რა თემაა?
რა პროექტია და ასე შემდეგ. ამიგეთ, აი ეს ყველაფერი არის ინტრიგის დონეზე ნათქვამი ეს სიტყვები, უკვე დაპატიჟება. ამიგეთ. მეორე ნაბიჯი, აი ნახეთ რა მარტივია. მეორე ნაბიჯი არის, როცა ადამიანი ინტერესდება და თქვათ ავიღოთ ყველაზე ახალი პიროვნება, რომელსაც ჯერ თუნდაც მოსმენილი აქვს პრეზენტაცია, მაგრამ ამას ვერ მეტყველებს, ვერ ამბობს, ხო? რაღმ, იცით რა, რახან დაგაინტერესა, მე შენ მასალას მოგცემ. ესე იგი, ადამიანს პირდები, რომ შენ მასალა უნდა მიაწოდო, ვიდეოს მოგაწოდე, ბმულს გამოგიგზავნი. და ასე შემდეგ. აუცილებლად შეუთანხმდით, სად უგზავნით ამ მასალას? ელექტრონულ ფოსტაზე, სოციალურ ქსელებში, მესენჯერში, ну სადაც აკავთ ეს ადამიანი დამატებული, შეიძლება არც ასე დაკავდეთ დამატებული და მხოლოდ ტელეფონზე საუბრობდეთ, აუცილებლად იქვე დაადგინეთ. სად ურჩევნია, რომ გაგზავნოთ მასალა? აი ამ დაპირებული მასალის გაგზავნა არის მეორე ნაბიჯი. მე მგონი რთული არაფერია, ხო? აუცილებლად რასაც შეუპირდებით, უნდა გავაკეთოთ იმ დღესვე. თუ არის ღამე, მაშინ მოუგზავნით, თუ არის დღე, იმ დღეს აუცილებლად უგზავნით. არავითარ შემთხვევაში დანაპირები წინადადება მეორე მესამე დღეს არ უნდა გადახსენდეთ. როგორც იტყვით, ეს შეასრულეთ. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, გამიგეთ? შემდეგ რა არის მესამე ნაბიჯი? მესამე ნაბიჯი არის მოვიკითხოთ ეს ადამიანი იმის მერე ჩვენ რომ მასალა მივაწოდეთ. თუმცა ერთ საათში არ უნდა დავრეკოთ. მასალის გაგზავნისთანავე ტელეფონშივე უბნებით. ნუ აი დაპატეჟების დროს აკეთებთ ამას ყველაფერს. ფაქტიურად დაპატეჟების დროს ადამიანს უბნები მასალას გამოგიგზავნი, სად გამოგიგზავნო და რამდენ ხანში შეხედავ. რამდენი ხანი დაგჭირდება რომ შენ ამას გაეცნო? აუცილებლად დასვით ეს შეკითხვა. რამდენი დრო დაგჭირდება რომ შენ ამ მასალას გაეცნო? აი ესე უნდა დასოთ კითხვა. თუ გეუბნებათ, რომ არ არის პრობლემა, გაუმიზავნე, ახლა ვერ ნახავ, ძალიან კარგი, მაშინ ნახე და დაგირეკავ. შეგიძლია იმ წუთში გადაურეკო, იმ წუთში არა, ნუ იმ დღესვე გადაურეკო ან მეორე დღეს. ოღონდ ეს აუცილებლად ეს სიტყვა უთხარით ტელეფონში, რომ გაეცანით მასალას, რამდენი დრო დაგჭირდება, გეუბნებათ, დღესვე ნახავ, ძალიან კარგი, მაშინ საღამოს შევხმიანდეთ, ან ხვალდილას დაგირეკავ, თქვენ როგორ გაწყობთ, ხო? და თუ გეუბნებათ რომ 1-2 დღე მაინც მჭირდება რომ ნახო, იმიტომ რომ ახლა არ მცალია, რაღაცა მაგ დაგეგმილი და ასე შემდეგ, აუცილებლად დაზუსტებინე დრო, როდისთვის იქნება მზად მასალა, როდისთვის იქნება ნანახი. და თუ გეუბნებათ მაგასაც ხვალისთვის ან ზეგისთვის, აი ეუბნები რომ მაშინ მე ზეგს საღამოს დაგირეკავ. ეს ისიც რატომ არის საჭირო? ეს არის საჭირო იმიტომ რომ ადამიანს არ გაუკვირდება რომ დაურეკავ კიდევ ერთხელ. ახლობელია შორეულია, მნიშვნელობა არ აქვს. ეს ნიშნავს, რომ შენ შენი საქმის მიმართ ძალიან პასუხისგებლიანი ხარ, დისციპლინირებული ხარ, ყურადღებიანი ხარ ადამიანის მიმართაც და შენი საქმის მიმართ გამოხატავ სერიოზულობას აი ამ კუთხით. რასაც ამბობ, ასრულებ. ეუბნები გამოგიგზავნი, მაშინვე უგზავნი. ეკითხები როდისთვის, სად გამოგიგზავნო, რომელ ონლაინ რომელ ნაწილში, პლატფორმაზე და როდის ნახავ რომ დაგიკავშირდე. დროს აზუსტებ, ადგილს აზუსტებ, სადაც გზავნი, დროს აზუსტებ, რამდენ ხანში და აუცილებლად ტოვებს სიტყვას, რომ მე შენ დაგირეკავ ამ დროს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ რომ ეს ყველაფერი არ დაგვაუწყესოთ, თუ ეს ადამიანი არ არის ერთადერთი ჩვენი სტუმარი, რომელიც დავპატიჟეთ, აუცილებლად ვიღებთ ბლოკნოტს, ერთადერთის რომ იყოს, მაინც უნდა ჩავიწეროთ მოზენეთის რიცხვი ის დღე და აუცილებლად ჩანიშნეთ თქვენს ბლოკნოტებში, რომ ამ დროს ადამიანს გაუგზავნეთ მასალა და ამ დროს უნდა დავრეკოთ. იმიტომ რომ ეს არ დაგავიწყდეთ. და არ არის გამორიცხული რომ დაგავიწყდეთ, გამიგეთ? როდესაც დატვირთული ხარ და როდესაც აკეთებ ბევრ ზარებს, ან ბევრ დაპატიჟებას. ეს იყო მესამე ნაწილი, ესე იგი, როდესაც ჩვენ დაზუსტებულ დროზე ვრეკავთ. ესე იგი, უკვე შეთანხმებულზე ვრეკავთ. მას ეს არ უკვირს. მან იცის რომ ამ მასალას უნდა უყუროს. თქვენი გაგზავნილი მასალა თუ დარჩა ჰაერში, თუ ზარის დაურეკავა და გაუთხრებათ აგზავნეთ სადმე მესენჯერში ან სადმე WhatsApp-ში აგზავნით ან სოციალურ ქსელებში უწერ რაიმე დაპატიჟებას, თქვათ, უბნები დაპატიჟების შესახებ, უგზავნი ბმულს და ყველაფერი სოციალურ ქსელებში ხდება. ჩათვალეთ, რომ ეს იქნება ძალიან უშედეგო. აუცილებელია ადამიანს პატივის ცე დაურეკო, ტელეფონზე ესაუბრო და ასე ვთქვათ, სიტყვერი შეთანხმება მოხდეს. ეს არის აუცილებელი. იქ დატოვებული ინფორმაცია და თუნდაც მოწერილი SMS-ები, ხო, არაფერს არ ნიშნავს. ადამიანმა შეიძლება ზრდილობის გულისთვის მოხდეროს პასუხი, კი ნახავ, მაგრამ არ ნახავს და ან არა. გასაგებია? თქვენი სამუშაო ხაერში ჩატარებული არ დარჩეს. აუცილებლად ეს უნდა დააზუსტოთ,
ადამიანი ცით რა არის ზარი ზოგადად და შეხმიანება ადამიანთან დალაპარაკება ტელეფონზე თუ შეხვედრა ერთგვარ პატივისცემასაც გამოხატავს იმ პიროვნების მიმართ პატივისცემასაც გამოხატავს და მათ ეს სიამოვნებთ და მე ძალიან ბევრი რაღაც მომდის მესენჯერში და ასე შემდეგ გამოგზავნილი მაგრამ მე იმას ყურადღებასაც არ ვაქცევ და რაღაცა კუთხით მწყინს კიდევაც ნუ თუ არ ვიმსახურებ რომ შენმე დამირეკო და მომიკითხო მაინც მით უმეტეს ნაცნობი რომ ვაკეთებს ამას აი მოდით ერთი მაგალითი ავიღოთ საეკლესიო დღესასწაულებზე და ისე დღესასწაულებზე ხშირად იციან ხოლმე ხატების დაკოპირება და ჩაყრა და აი ესე ჩამოყვებიან და ყველას სადაც ნაცნობი სახელი და გვარი შეხვდებათ ან უბრალოდ ამორჩეული აქვთ ეს სია და დააკლიკებენ ამას და რომ დაიწყება რომელიმე დღესასწაული ტელეფონთან მისვლა არ მინდა აი გეფიცებით ყველაფერს მე შეურაცხყოფილი ვარ ხოლმე თუ ადამიანს ჩემთვის მოლოცვა უნდა გიორგობის თუ დღესასწაულის თუ რაღაცის ხო ადამიანო მაგდენიც არ გინდა ჩემი ხმა გაიგო მაშინ ამ მოლოცვას რა ფასი აქვს აი მითხარით რა თუ ადამიანი მოსაკითხად არ გირეკავს თვეების განმავლობაში მოსაკითხად შენი ხმის მოსმენაც არ უნდა იმის მოლოცვა მე რა მინდა თქვენ მოგწონთ ესეთი მოლოცვა აი ყველაფერი არის მაგჭერაში გადატანილი დღეს ადამიანებმა დაკარგეს რაღაცა ურთიერთობების არ ვიცი რაღაც სურვილი თუ სურვილი კი არ დაკარგეს ну რაღაცა სხვა ქვია ამას მაგრამ ну ეხლა ამაზე არ ვისაუბრებ ეხლა ეს შედარება გავაკეთე მე რატომ წარმოიდგინეთ თქვენ რომ ნაცნობი რომელიც წმინდა დღესასწაულს გილოცავს იმის ნახვაც კი არ გინდა ადამიანს და თქვენ როგორ ფიქრობთ სოციალურ ქსელებში გაგზავნილი ბმულები და სოციალურ ქსელებში გაგზავნილი თუნდაც სუპერ ინოვაციური ტრანსპორტის რაღაც პრეზენტაციებს რატო გგონიათ რომ თითი უნდა დააჭირონ და მოусმინონ რა თქმა უნდა ამას არავინ არ ნახულობს მე მინდა თქვენ კარგად მიხვდეთ რას ნიშნავს ადამიანთან საუბარი და კომუნიკაცია ეს არის პატივისცემა გამოხატული იმ პიროვნების მიმართ და თუ იმ პიროვნებამ ვერ იგრძნო რომ შენ მას პატივისცემ და გამორჩეულად დაურეკე და გამოარჩიე სხვებისგან და იმიტომ მიაქციე ყურადღება და შესთავაზეთ ეს თემა ხო არც ის არაფერად არ ჩაგაგდებთ არც ის გამოიჩენს თქვენს მიმართ ყურადღებას და არც ის მოგეკითხავს და არც ის გაგცემთ პასუხს ან თუ გაგცემთ პასუხს ეს იქნება ფორმალური და ეს არ იქნება ნამდვილი მეგობრებო ეს არის გამოცდილება რომელიც წლების მიერ არის დაგროვილი წლების განმავლობაშია დაგროვილი ეს გამოცდილება და აი მესამე ნაბიჯამდე ვერც მიდიან ის ადამიანები ის ყოველ სოციალურ ქსელებში და ასე მშრალად SMS-ებით მუშაობენ. გამიგეთ? მესამე ნაბიჯამდე ვერც მიდიან, რომ მესამე ნაბიჯი არის მეგობრებო ისეთი ზარი, რომელმაც თქვენ უნდა იქიდან უკუკავშირი მოგცეთ. ეს ადამიანი რომელიც დააინტერესეთ, ადამიანს რომელსაც მიეცით მასალები, დაურეკეთ და დაპატიჟეთ და ასე ვთქვათ, წალებში რაღაცა ჩააგდეთ, ხო? პატივიეცით ასე ვთქვათ და იმიტომ მიეცით ეს ინფორმაცია. ის ადამიანი მზად არის, რომ თქვენ გიპასუხოთ ამაზე. აი ეს მესამე ნაბიჯი არასოდეს არ მოვა, თუ ჩვენ პირველი და მეორე სწორად არ გავაკეთეთ. სწორად გავაკეთეთ, სწორად არ ვუთხარით, სწორად არ გადავეცით, სწორად არ შევთავაზეთ. ლამაზად არ შევთავაზეთ, სწორად არ შევთავაზეთ. ესე იგი, მესამე ნაბიჯი არ დადგება. რატომ არის? რომ ჩვენს ინდუსტრიაში ძალიან ბევრი წუწუნებს და ასე ვთქვათ, ну, იყოს წუწუნია თქოს, ამას რომ რაღაცა არ გამოდის. რაღაცა ხალხს არ აინტერესებს, რაღაცა ისეა, რაღაცა ისე არ არის. იმიტომ რომ აი ამ მესამე ნაბიჯამდეც ვერ მიდის ბევრი. გამიგეთ? და მესამე ნაბიჯი არის ყველაზე საინტერესო, რომ თქვენ რომ დაურეკავთ ადამიანმა, უკვე აი ამ საუბარში, ამას SMS-ით როგორ მიხვდები, ხო? ამ საუბარშივე მიხვდებით, რა დოზით აქვს ნანახი თქვენი ინფორმაცია. აი ამ საუბარში ხმაში ეტყობა ადამიანს ეგ ერთი, დავაკვირდეთ, ხო? ხმაში ეტყობა ადამიანს, უყურა არ უყურა და აუცილებლად აი ვიდეოს ადამიანი რო ნახულობს, ნებისმიერი ვიდეო რო გაგზავნოთ, ნებად გული იყოს, რეფერალური გნებავთ. არ არსებობს იქ რაღაც მასალას არ მოკრას ის ეს თვალი, რომელიც არ დაიმახსოვრა მან. და შეიძლება არც აინტერესებდეს, მაგრამ ზრდილობის გულისთვის კითხვას დაგისვათ. თქვენ აქედან მიხვდებით მან ეს მასალა ნახა თუ არა. მიხვდით? და თუნდაც იყოს ასეთი პასუხი, რომ ну ეს რაღაცა უცნების დონეზეა და ზღაპარია და რაღაც ასეთი პასუხი. აი მოდი ყველაზე უარესი ავიღოთ, ხო? თუნდაც იყოს აი ასეთი პასუხი, თქვენი ციტრო თქვენ შეხვედრა მაინც შეგიძლია დანიშნოთ. სწორედ იმიტომ, რომ მას ესეთი პასუხი აქვს. თქვენ შეგიძლიათ უთხრათ მართლაც, თქვენ ასე ფიქრობთ, შენ ასე ფიქრობ, რომ ეს ასეა. კარგი. კარგი, შენ ხომ ასე ფიქრობ, ძალიან კარგი. მოდი მე და შენ შევხვდეთ და ამ თემაზე ვისაუბროთ.
არ მინდა შეხვედრა შეგვიძლია გავაკეთოთ, მოდი შევხვდეთ და ვისაუბროთ და თუ მოეწონა და თქვა რომ რა ლამაზია და რა კარგია და რა პერსპექტიულია და ასე შემდეგ რაღაცა დაინახა ამაში, ხო? ამ შემთხვევაშიც შეგვიძლია შეხვედრა დანიშნოთ. შეხვედრას ნიშნავთ ყველა შემთხვევაში ადამიანს ითანხმებთ, რომ კი რატომაც არა შეგვხვდები. შევთანხმდით, შევთანხმდით. ეხლა მოდი მოვილაპარაკოთ, სად შევხვდებით. აი ნახეთ, აქ არის ლაპარაკი რაზე. თავარი ადამიანი დაითანხმოთ, სურვილი ქონდეს რომ შეგვხვდეთ. ის ამბობს ამ სურვილს თქვენთან პირდაპირ გეუბნიოთ, კი ბატონო შევხვდეთ, ვილაპარაკოთ. ამ თემაზე, იმ თემაზე, ყავაზე თუ რაღაცაზე, მნიშვნელობა რა, თავარია შეხვედრის სურვილი სურვილზე დაგეთანხმოს. მან სურვილი უკვე გამოხატა. შემდეგ ეკითხებით თქვენ, კარგი, ძალიან კარგი, შევხვდებით აუცილებლად. მოდი ახლა შევთანხმდეთ მე და შენ, სად შევხვდეთ? აქ არ არის ლაპარაკი ფიზიკურად სად შევხვდებით იქ ყაზბეგზე თუ თავისუფლებაზე. შეიძლება თუ ფიზიკურად გინდათ შეხვედრა იქვე მოილაპარაკებთ და შევხვდებით, მაგრამ არის შეხვედრის სხვა მექანიზმები. და მე როგორც უყურებ დღევანდელ ცხოვრებას და სიტუაციას, არანაკლებ ეფექტურია, მეგობრებო, შეხვედრა ონლაინ სივრცეში. არანაკლებ ეფექტური. ჩვენ გავაეფექტურეთ ეს. დავეუფლეთ ჩვენ ამ ყველაფერს და ადამიანები უკვე ხვდებიან, რომ სასიამოვნოც კი გახდა Zoom-ში შეხვედრა, Skype-ში შეხვედრა და ასე შემდეგ. თუ ადამიანს ფიზიკურად შეხვედრას შეთავაზებთ და უთხარეთ, რომ მე არა მაქვს პრობლემა, შემიძლია შეხვდე ისე ასე ასე, სიამოვნებით დაკვირდეთ ყავაზე. მოდი დავდეთ ვილაპარაკოთ, ხო? ეს ერთი ვარიანტი. მოდი შეხვდეთ Zoom-ში. როგორ აქვს შენ დროის ამბავი უნდა კითხოთ. მუშაობს, არ მუშაობს, ბავშვი ყავს, ვინ ყავს, როგორ ყავს? აი ეს აუცილებლად დეტალებში გამოკითხავთ, ოღონდ დაკითხვას კი არ უნდა გავდეს ეს. უბრალოდ ინტერესი გამოხატეთ ადამიანის ცხოვრებაზე, როგორ ცხოვრობს ეს ადამიანი და რა პირობები აქვს. იმიტომ რომ იმ ადამიანმა შეიძლება თანხმობა გითხას ფორმალურად, მაგრამ მერე მოიმიზეზოთ ბას, ბავში, სამსახური, დაღლილობა და ასე შემდეგ. როდესაც თქვენ იცით მისი мотиваციები, იცით მისი სიტუაციები, თქვენ უკვე მოარგებთ მასზე იმ შეხვედრას, რომელიც მას ეკომფორტება და თუ მაგალითად ნამდვილად არ ცალია და არ არის გამორიცხული რომ თქვას ადამიანმა ძალიან დაკავებული ვარ, ძალიან კარგი მესაქმიანი ადამიანები უფრო მაინტერესებს. ძალიან პატივცემ, იმიტომ რომ ეს თვითონ ასეთი ვარ. შეგიძლიათ ეს უთხრათ და აქვე დაგეგმოთ ორივე, დაგეგმოთ 9:30 საათის შეხვედრა ონლაინ სივრცეში. იცით ძალიან კარგად მუშაობს მაგალითად WhatsApp-ის შეხვედრებიც კი. ძალიან მარტივია, დააჭირე ტელეფონს. აუცილებელია რომ WhatsApp-ი, აუცილებელია რომ კამერა იყოს, აუცილებელია რომ ადამიანს პირისპირ შეხვდეთ და შეხედოთ. ჯერ ერთი გაუხარდება, ხო? გამიგეთ? მოკლედ, ამის მექანიზმი რომ შეხვედრა დაინიშნოს, არის ძალიან ბევრი სახეობის. გამიგეთ? ძალიან ბევრი სახეობის არის და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი გუნდი ამაზე მორგებულია. რომ ნებისმიერ პლატფორმაზე შეძლოს შეხვედრის ჩატარება. და ადამიანებს დღეს მე ამის მე ჩემი გამოცდილებით და ჩემი პოზიციებიდან გეტყვით, რომ ძალიან დაფასდა დღეს ურთიერთობები, მეგობრებო. ძალიან დაფასდა, არ ვიცი, რაღაც გადაფასებები მოხდა სერიოზული ჩვენს ქვეყანაში და საერთოდ სამყაროში და ადამიანები მე ვხვდები, რომ ძალიან დააფასეს ეს შეხვედრის მომენტები, კომუნიკაციები. არ ვიცი, აკრძალული რომ არის და ყველას რო ეშინია, იმიტომ უფრო დაფასდა. თუ ზოგადად უფრო სხვა რაღაც იყო მიზეზები, ბევრი რაღაცები გადაფასდა სამყაროში და ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ეს შეხვედრები უფრო გამარტინდა, უფრო მოდის ხალხი შეხვედრებზე, ვიდრე ეს იყო თუნდაც სულ რამდენიმე თვის წინ, ან ერთი წლის წინ. გამიგეთ? და აი ამ შეხვედრის შემდეგ უკვე ხდება რა? ინიშნება მეოთხე, ნებოთ ეს არის შეხვედრა, ნებოთ ეს არის ქმედება, მეოთხე ნაბიჯი, მეგობრებო, არ არის აუცილებელი შეხვედრა იყოს. მეოთხე ნაბიჯი არის ამ ადამიანს მივაქციოთ ყურადღება, დაინტერესებული ადამიანი არ დაგშეს ასე ვთქვათ ჰაერში გამოკიდებული. დაინტერესებული ადამიანი მივიყვანოთ ბოლომდე. როგორ უნდა გამოვიჩინოთ მის მიმართ ყურადღება, ხო? როგორ უნდა შემოვიყვანოთ სისტემაში, როგორ უნდა გავაცნოთ სიტუაცია? ძალიან საინტერესოა თუ კი თქვენ დროს გამოყოფთ ორივე თქვენი დაპატიჟებული სტუმარის და თქვენს და ისეთ პლატფორმაზე შეიყვანთ, სადაც აჩვენებთ Skyward Community-ის პლატფორმას. თუ ამ პლატფორმას აჩვენებთ, არის იდეალური. თანაც უხსნით და თანეუბნები, მოდი გინდა პარალელურად რეგისტრაციას გაგიკეთებ. თანაც უკვე შენ თვითონ შეგიძლია უჩემოდ დაათვალიერო ეს. და არაფერი არ არის იქ საჭირო, კარგად იცით თქვენ, რომ ინვესტიციები მაგნოლოჩი საჭირო არ არის.
და ადამიანი მოდის ამაზე და აინტერესებს და იმიტომ რომ მარტივად შეკავთ, თქვენ მარტივად შეკავთ პლატფორმაზე, ყველგან აჭერთ და ეუბნებით აქ ეს არის, აქ ვიდეოა, აქ ახალი ამბები, აქ ეს არის, აქ ეს არის, უფრო უმარტივდება და ხანდახან ადამიანებს ურთულდებათ ხოლმე ამ ახალ-ახალი პლატფორმებში გაერკვიონ და გართულების გამო ეზარებათ. და როცა ვიღაცა თანხლები პირი ყავთ, ამას მარტივად აკეთებენ. გამიგეთ და თუ კი მარტივად აჩვენებთ ამ საქმეს, მისთვის რთული არ იქნება, მარტივი იქნება მისთვის გადაწყვეტილების მიღება. მოკლედ, შეძლებს და გვარად მე თქვენ ეს 4 ნაბიჯი აგეხსენით. თუმცა შეიძლება უფრო დეტალებშიც ახსნა, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ვებინარები შეზღუდული არის დროში და კომპანია გეუბნება, რომ ეს უნდა მოიცავდეს 9 საათს ან მაქსიმუმ 40-45 წუთს, ამიტომ შედარებით მოკლედ საუბრობთ. თუმცა ჩვენ უამრავი საშუალება გვაქვს, კიდევ იმეორებთ, რომ განვავრცოთ ჩვენი თემები. ესე იგი, რა დავალება აქვს და რა ამოცანა აქვს, რა ნაბიჯები უნდა გააკეთოს სპონსორმა, როდესაც ახალი ყავს პარტნიორი, ან უნდა რომ შემოიყვანოს ახალი. ან თვითონ არის სპონსორი და თვითონ არის ახალი ადამიანი, ხო? პირველი, აუცილებლად უნდა გამოვარკვიოთ და ვისაუბროთ მიზნებთან დაკავშირებით, რა ჩვენ კომპანიას უკავშირდება. მე ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ამ თემაში საინვესტიციო კომპანიას გაიგოთ კომუნიტი, ადამიანები მოდიან თავიანთი მიზნებით. ყველას თავის მიზანი აქვს ცხოვრებაში, ანუ ზოგ შეიძლება სულ არა აქვს, მაგრამ მე ზოგადად ვიძახი, რომ ეს ასე არის ცხოვრებაში, ამიტომ ჩვენ უნდა ველაპარაკოთ მას ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებულ მიზნებზე. სულ უბრალო და მარტივიც რო იყოს მისი მიზანი, რომ უბრალოდ გავაკეთებ ინვესტიციას და შევხედავ, ხშირად იციან ამის თქმა, შევხედავ რა იქნება, იქნებ მოვიგომეთ თანხა, იქნებ დივიდენდი მიიღო, იქნებ ხანდახან ასეც აკეთებენ ინვესტიციებს, ხო? არა აქვს მნიშვნელობა მისი მიზანი აუცილებლად ჩავინიშნოთ, მასაც უნდა ჩავანიშნოთ, რომ არ დაავიწყდეს რა მიზნებით მოდის ჩვენთან. იმიტომ რომ შეიძლება გავიდეს დრო და შემდეგ ადამიანს გაუშვეს რაღაც პრეტენზიები. როდესაც თქვენ ამას ჩაანიშნინებთ თავის უბის ციგნაკში, აუცილებლად ჩაანიშნინებთ თქვენს ახალ გაფორმებულ ადამიანს თავის მიზანი, რომ მან ეს კარგად დაიმახსოვროთ, რა მიზნით მოვიდა. თუ ის მოვიდა დიდი მიზნებით და უნდა თქვენი დახმარება ეს ერთია, არა, იმ თავისი მიზნებით რითიც მოვიდა, იმ ჩარჩოებში თქვენ გააკეთებთ ყველაფერს, ხო, სპონსორი. და შემდეგ მას არ ექნება ნუჭყალებში პრეტენზია, რომ მე ასეთი მიზნებით არ მოსულა, სხვა რაღაცისთვის მოვედი და ის არ დამხვდა. ან ასე შემდეგ, გამიგეთ? ასეთი შემთხვევები ბევრი არის ხოლმე. შემდეგ ადამიანს ეუბნებით, რომ თუ თქვენ გაინტერესებთ შემოსავლები იმაზე ადრე კონდეთ, ვიდრე დივიდენდებს მიიღებთ, ხო? მე თქვენ ამაში მოგეხმარებით. ამისათვის უნდა რამდენიმე ადამიანს მაინც გავაგებინოთ. პირდაპირ სია არ მოატარინოთ 308 კაციანი თქვენს ნასოს დაახლოებას, ხო? უთხართ, რომ მოდი რამდენიმე ადამიანს შევატყობინოთ, რომ შენაც ინვესტიციები გააკეთე. იმათ, ვინცაც შენი კარგი უხარია, ხო? მოდი გავაგებინოთ, კიდე შენ ოჯახის წევრებს გავაგებინოთ. როგორ, რანაირად? აი ეს დაპატრიჟების თემა შეგეძლოთ აუხსნათ, ხო? და შეადგინოთ მასთან ერთად, შეადგენინოთ მას თქვენთან ერთად ეს პატარა სია, რომლითაც თქვენ იმუშავებთ მოკლე დროში, ხო? შემდეგ უნდა აუცილებლად დაგეგმოთ დრო. დროის დაგეგმარება, მეგობრებო, იმ ახალი პიროვნებისთვის თქვენი ავტორიტეტის მოპოვებასაც ნიშნავს. შეიძლება ადამიანს ავტოპრომოუშენის გაკეთების უნარი არ ქონდეს, არის ხშირად, ხო, ადამიანს შეუძლია რომ თავისთავად წარუდგინოს თავის ახალს და აჩვენოს ვინ ხარ შენ. არსებობს პირდაპირ ავტოპრომოუშენი აკეთო და შენ თავზე ილაპარაკო, რომელიც ხანდახან არსიამოვნებთ ხოლმე ახლებს, რომ სულ საკუთარ თავზე ლაპარაკობ, მაგრამ არის ასეთი გვერდითი გვერდიდან პრომოუშენი. თქვენ იცით, რომ დროის დაგეგმარების მომენტში ის ახალი ხდება, რომ თქვენ ძალიან საქმიანი ადამიანი ხართ, დაკავებული ხართ, დროს ძალიან აფასებთ და თქვენი იმიჯი უკვე იწევს. იგი როდესაც ადამიანთან გეგმავთ თქვენ დროს, დროის დაგეგმარება ძალიან მნიშვნელოვანია და დააფასეთ ის დრო, რასაც დაგეგმავთ. არავითარ შემთხვევაში არ დაუშვათ, რომ თქვენმა ახალმა პარტნიორმა დაგეგმილი დრო შეგაცვლევინოთ. თქვენ ხომ გაწერილი გაქვთ ყველა საათი? ნუ ყველა შეიძლება არა გაქვთ გაწერილი, მაგრამ რაც გაქვთ გაწერილი, იმას ძალიან დიდ პატივს ცენტ, ხო? საკუთარ გადაწყვეტილებას და მასთან ერთად დაგეგმილს. შემდეგ მეოთხე, აი ეს დაპატიჟება შეხვედრაზე, ზუსტად შეგიძლიათ ასწავლოთ, როგორც მე წერან თქვენ აგიხსენით. ელემენტარულად შეგიძლიათ პატარ-პატარა ნაბიჯები თავუხსნათ, როგორ უნდა დაპატიჟოს მან სტუმრები თქვენთან შეხვედრაზე, ხო? როგორ უნდა ჩაატაროთ თქვენ ეს პრეზენტაცია? პრეზენტაცია, მიუხედავად იმისა, რომ ის უკვე პარტნიორია, სპონსორის პრეზენტაცია ახალმა, თქვენმა ახალმა უნდა მოისმინოს. აი მე გავაფორმე ახალი ადამიანი, ხო? კი ბატონო, სწორედ ისე გავაფორმე, რომ მე მას პრეზენტაცია ჩაუტარე, მაგრამ ის იმ მომენტში ხო ვერ ხდება, რომ ეს არის პრეზენტაცია. ის მისმენდა, მოეწონა, გადაწყვეტილებამდე ისე მივიყვანე, როცა პროფესიონალი ხარ და ისე გავაკეთეთ ეს ყველაფერი, ამაზე ხო არ დაფიქრებულა, რომ თქვენ პრეზენტაცია ჩაატარეთ.
აი როცა უკვე რეგისტრირებულია პარტნიორი და უკვე ინვესტორია, ის უნდა დასვადა თქვენი პრეზენტაცია მოასმენინო. ამიტომ მას რომ არ ჩაუტარო პერსონალური პრეზენტაცია, მას დააპატიჟებინებს სტუმრებს. ეს იქნება ონლაინ რეჟიმში თუ ფიზიკურად შეხვდებით და მის სტუმარს თქვენ ჩაუტარებთ პრეზენტაციას და ის ხვდება, რას ნიშნავს პრეზენტაციის ჩატარება თავისი სტუმრისთვის. ის ამას სწავლობს და შემდეგ ამას იმეორებს. თუ სპონსორი ამას არ აკეთებს, ის ადამიანი თვითონ ვისთვისაც ამას არ, ის ვერასოდეს ვერ იზრდება ამ კუთხით. გამიგეთ? ამას ყველაფერს აკეთებს სპონსორი. და შემდეგ, როდესაც ისინი იზრდებიან, აი ეს ახალი ადამიანები, ხო? ხანდახან მერცხდებიან ხოლმე, რომ ეს არის სპონსორის გაკეთებული საქმე და სპონსორის დამსახურებაა. რომ აქამდე რომ მოყვედი ამდენი რაღაცა, ყველაფერი სპონსორმა გაგიკეთა და გასწავლა. გამიგეთ? ისინი უკვე გაიზარდნენ, მაგრამ აქ არის ერთი საიდუმლოება, მინდა გითხრათ, რომ თუ პიროვნება საკმაოდ გაზრდილია, ლიდერია და სპონსორისგანაა ეს ყველაფერი ნასტანდარტად მიღებული, რა თქმა უნდა, ქუჩაში ჩვენ კომპანიის შესახებ ვერაფერს ვერ მოისმენთ და საიდანღაც ვერ ისწავლით ნამდვილად. მე თავიდანვე აღვიშნე, რომ ახალი მოსული თუ ამ მარტო ის ვერ განვითარდება ჩვენ კომპანიაში. აქ არის ისეთი დეტალები და ისეთი წესები, რომელიც აუცილებლად სპონსორისგან უნდა მიიღოს ახალმა. გამიგეთ? და ეს ახალი ადამიანი თუ თავის სპონსორს არ იმეორებს, თუ თავის სპონსორს არაფას ეცე რა გაკეთდა ამ ახალ ადამიანთან, აი ეს ახალი ადამიანი თავის ხალხს ვერაფერს ვერ ასწავლის. ნახეთ, ეს დეტალი გაითვალისწინეთ. აი ამაში ნახეთ 7 ამოცანა სპონსორის. წერია სემზა და სპონსორა. სპონსორის ამოცანა და დავალებები, რაც აქვს მას შესასრულებელი, თუ კი ეს სპონსორი ყველაფერს ასრულებს, იცოდეთ, რომ მისი ადამიანი, აი ეს ვისთან ერთადაც მიზნები დაგეგმა, ვისთან ერთადაც სია შეადგინა, ვისთან ერთადაც ამ სპონსორმა დრო დაგეგმა, ვისთან ერთადაც დაპატიჟება ასწავლებინა და ვისაც პრეზენტაციებს უტარებდა, რომ მას ახლები გაეფორმებინა, ხო? აი ეს ყველაფერი ნიშნავს, რომ სპონსორმა გააკეთა ისეთი ნაბიჯები, რომ თქვენ ეს უნდა გაიმეოროთ. და გამეორება პროფესიონალური მაშინ ხდება, როდესაც ის აფასებს თავის სპონსორს. გამიგეთ? ხედავს მის, ასე ვთქვათ, ამოცანები, როგორ ჩაატარა სპონსორმა. შემდეგ აი ამ პრეზენტაციის მერე ასწავლის, როგორ უნდა მიიყვანოს ეს პარტნიორები ბოლომდე. საპრავაჟენია ნიშნავს იგივე ყურადღების მიქცევას, როგორ უნდა მიიყვანოს და როგორ უნდა დაასრულოს, ასე ვთქვათ, მოლაპარაკება თავის ახალთან, თავის სტუმართან მოლაპარაკება. ამაშიც ეხმარება სპონსორი. გამიგეთ? და შემდეგ უკვე, როდესაც საქმიანი შეხვედრა დგება, რომ ადამიანმა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, აი იქ უკვე მუშავდება კითხვა პასუხის რეჟიმში. ის აზრები, წინადადებები და კითხვები, რომელიც ამ სტუმარს აქვს, და აქ მთავრდება შემდეგ საქმიანი შეხვედრა, რომელიც თავდება რეგისტრაციით, ინვესტიციით და ასე შემდეგ. თავიდან ბოლომდე იცით რა დააკვირდით თქვენ თუ გნებავთ თქვენ სისტემებში იმ ადამიანებთან, ვისთანაც მუშაობთ, იმ ადამიანებთან, ვის თქვენ დააპატიჟეთ, გააფორმეთ და ასე შემდეგ. შეიძლება კიდეც დამოუკიდებლად გაფორმდეს, სპონტანურად ფორმდებიან, ბიზაშულურად ფორმდებიან, ოჯახის წევრებსაც ვაფორმებთ, რა თქმა უნდა, ყველგან სპონსორი არ მონაწილეობს. რა თქმა უნდა, მე მაქვს მეგობრებო ლაპარაკი სპონსორებზე და პარტნიორებზე, იცით რა შემთხვევაში? იმ ადამიანებისთვის საუბრობ ახლა მე, ვისაც უნდა რომ სისტემა შექმნას, ყავდეს თავისი გუნდი, ეს გუნდი განვითარდეს და აქ შეიქმნას გრძელვადიანი, როგორც თავიდან თქვით, სიგარე და სიღრმე ქვია ამას, გრძელვადიანი სტაბილური სამსახური შეიქმნა, როდესაც შენი გუნდი იმეორებს შენს ქმედებებს და მაშინ ვრცელდება მხოლოდ სისტემა და მხოლოდ მაშინ მიდის სიღრმეში. გამიგეთ? და იქ უკვე შენს სისტემაში და შენს გუნდში სწორედ ის ადამიანები მუშაობენ, რომლებსაც ეს საკითხები ესმიდა, ზუსტად ისე აკეთებენ, როგორც აკეთებ შენ, როგორც გააკეთა შენმა სპონსორმა. აი ამ შემთხვევაში დუბლიცირების მეთოდი, თუ კი ამუშავდება, აქ არის ხოლმე ძალიან დიდი სტაბილურობა შენი საქმიანობის და შენი ბიზნესის. ძალიან ბევრი შემიძლია ამ საკითხებზე ვილაპარაკო, მაგრამ მოდით გადავიდეთ შემდეგზე. რაც შეეხება მიზნების დასახვას, მე წეღან თქვი და კიდე მინდა გავიმეორო, რომ აუცილებელია ამ ადამიანთან ერთად ვისაუბროთ იმ მიზნებზე, რომელიც უკავშირდება ჩვენს კომპანიას. რა თქმა უნდა, მეგობრობაში და სხვა სიტუაციაში შეგეძლიათ ყველანაირ თემაზე დაელაპარაკოთ თქვენს ახალ პარტნიორს, მაგრამ კონკრეტულ საქმიან შეხვედრას, რომელსაც დაგეგმავთ თქვენ, რომ ჩაუტაროთ ასე ვთქვათ სტარტ კლასი თქვენს ახალ პარტნიორს, იქ აუცილებლად უნდა ვილაპარაკოთ მიზნებზე, რომელიც არის დაკავშირებული ჩვენ კომპანიასთან და ჩვენ
ასე ვთქვათ, ჩვენ ინტერესებთან, თუკი ჩვენ ინტერესები ერთმანეთს დაემთხვევა, ძალიან კარგად მიმდინარეობს მეორე პროცესი მუშაობის, ხო? ამ მიზნებში აუცილებლად უნდა გაწეროთ რა არის ხუთ საფრთხე და ისიც რა არის, აი წელია ხუთწლიანი მიზანი უნდა ჩაიწეროთ მისი, ექვსთვიანი, ერთწლიანი. თუ კი ადამიანი გეუბნება, რომ ჩემი ხუთწლიანი მიზანი არის ეს, კომპანიასთან დაკავშირებით, SkyWay-სთან დაკავშირებით, თქვენ მაშინვე გრძნობთ და ხედავთ, თუ რა ხედვა აქვს იმ თქვენ ახალ პარტნიორს. ამ თემაზე რომ არ ელაპარაკოთ, თქვენ მის ხედვას ხო ვერ გაიგებთ. და მისი ხედვა როგორია, სპონსორმა უნდა იცოდეს, რომ მიხვდეთ თქვენ იქ რამდენი ენერგია და დრო უნდა ჩანდოთ. მიხვდით? ხუთწლიანი მიზნის დასახელებისთანავე მიხვდებით თუ ამ ადამიანს როგორი ხედვა აქვს ამ კომპანიის მიმართ, თქვენს მიმართ, რა დამოკიდებულება აქვს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ხუთწლიანი შემდეგ ერთწლიანსაც დაწევს, იტყვის ექვსთვიანსაც ერთ და ყოველდღიურსაც. ყოველდღიური მიზნები კიდევ უფრო მნიშვნელოვანია და აი ეს ყველაფერი, რაზე და ჩვენ საუბრობთ, მეგობრებო, გრძელვადიანი და მოკლევადიანი მიზნები, მას აუცილებლად უნდა ჩავატარებთ სათანადო რეულში, ანუ ბლოკნოტში უნდა ჩავაწერინოთ და არავითარ შემთხვევაში თავში არ უნდა დავიმახსოვროთ, ჩვენც უნდა ჩავწეროთ. შენი ახალი პარტნიორის მიზნები აუცილებლად უნდა იცოდეთ, იმიტომ რომ მას სჭირდება დახმარება, მას თუ გრძელვადიანი მიზნები აქვს და თუნდაც მოკლევადიანი, ის ამას თქვენგან ელის და რამდენადაც აქ ეს მოლოდინი არ უნდა გაუცროთ მას, ხო? ამავე დროს ძალიან აღსანიშნავია ეს მომენტი, თუ კი ადამიანს უნდა მუშაობა და შემოსავლები რეფერალური პროგრამას ეთანხმება ხელსაწერს და მუშაობაც უნდა, აქვე უნდა დავგეგმოთ ამ მიზნებში მასთან ერთად დავსახოთ, ასე ვთქვათ, ესეთი გეგმა, როგორ უნდა მივახციოთ კვალიფიკაციებს. იმიტომ რომ ადამიანებს, მეგობრებო, უმეტეს პროცენტს აქვს ესეთი დამოკიდებულება ამის მიმართ. ფული ყველა სჭირდება და შემოსავალი ყველა სჭირდება, მაგრამ აღიარება შინაგანად შეიძლება თვითონაც არ იცის, მართლა უფრო მეტ სჭირდება ვიდრე ფული. უფრო მეტისთვის არის მოტივაცია, როცა შენ ხარ აღიარებული ლიდერი, მასტერი და ასე შემდეგ. მოკლედ, შენი კვალიფიკაციები ხას უსმევს შენს პროფესიონალიზმს. კომპანიას ეს ძალიან კარგად აქვს. არც არის რთული ამის მიღწევა და როდესაც მიზნებზე საუბრობთ პარტნიორს, მას იქვე დაასახინეთ მიზანი, როგორ მიაღწიოს ლიდერს, მასტერს, ექსპერტს და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ეს არის კვალიფიკაციებისადმი ლტოლვა, მოდით ასე ვთქვათ, ხომ? განაპირობებს იმას, რომ ის რწმუნდება, რომ ის უკვე ხდება ნელ-ნელა პროფესიონალი. ხანდახან ადამიანმა ძალიან ბევრი რამ იცის, მაგრამ ეჭვიეპარება თავის თავში. შიში აქვს. წავალ და შეხვედრას ვერ ჩავატარებ, ვეტყვი და ვერ გავაფორმებ, ინვესტიციას ვერ ჩავადებინებ, ვეუბნები და არ ჯერათ ჩემი. ეს იცით რისი ბრალია, მან განაპრეზენტაციის ჩატარება არ იცის. ის მისი კომპეტენცია შეფასებული არ არის რაღაცის და ვიღაცის მიერ. აი როგორ მაგალითად ახალმა ადამიანმა ჩაატარა პრეზენტაცია და ვთქვათ, მთლად ისეთი არ იყო. არავითარ შემთხვევაში არ უნდა უთხრათ მას, რომ საუკეთესო ხარ. იმიტომ რომ შეიძლება პირველივე შეხვედრაზე არ გამოვიდეს ის პრეზენტაცია და ამით უფრო დაიბლოკება და უფრო ჩაიკეტება და უფრო იტყვის უარ შემდეგ შეხვედრაზე. უნდა უთხრათ რეალურად გულწრფელად რაც არის, მოამზადოთ, მიეხმაროთ, რომ მას შეეძლოს პრეზენტაციების ჩატარება და შეფასებაც მისცეთ ამით. როგორი შეფასება, რომ აი მაგალითად თუ 1 2 3 ადამიანი მაინც გააფორმა, ამაზე შეაქოთ და უთხრათ, რომ სულ ცოტა გაკლიათ, რომ თქვენ იყოთ ლიდერი. და აი ამ ლიდერს უნდა პრომოუშენი. ადამიანი ხდება ლიდერი. ლიდერს ეძლევა მეგობრებო სერტიფიკატი, რომელიც არის დამადასტურებელი მისი კომპეტენტურობისა, მისი პროფესიონალიზმის დამადასტურებელი ლიდერის დონეზე, ხო? როგორც კი ადამიანი ამ სერტიფიკატს მიიღებს, იცით, შეიძლება სულ არ იყოს იმ დონეზე და ხანდახან ასე ვთქვათ, ხუმრობით, შემოეფორმებათ ხოლმე ახლობლები და ხანშულებს აფორმებენ და ხდებიან ლიდერები. მაგრამ როგორც კი ამ სერტიფიკატს დაინახავს, რომ კომპანია მიგი შეაფასა, რომ მან რაღაც შეძლო, ნუ რაღაც ჭალებში, ან ბევრი შეძლო, მას სულ სხვა სტიმული ეძლევა, რომ აკეთოს უფრო მეტი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ყველა დეტალი, რაზედაც ახლა მე ხას უსმევ. მიზნების დასახვის დროს აუცილებლად ვასახინებთ იმ მიზნებში ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით, რა პერიოდში, რა დროში,
რანაირად როგორ უნდა მიაღწიოს კვალიფიკაციას და ეუბნებით რომ აი შენ რომ მამას აკეთებ და შენ რომ მამას ისწავლე და შენ რომ მამას აკეთებ კომპანია შენ სერტიფიკატს გაძლევს კვალიფიკაციის კვალიფიკაციას იმაღლებ თუ გინდა რომ უფრო წინ წახვი და გავაკეთებ შემდეგ სხვა გეგმას და შენ წახვალ უფრო წინ და შენ სტატუსი გექნება სულ გექნება და აუცილებლად გავუსვით ხაზი ყველასთან ვისაც უნდა მუშაობა რომ ექსპერტობის მიღწევა ნიშნავს რომ შენ ხარ ექსპერტი ამ საქმეში ეს არის ძალიან მაღალი კვალიფიკაცია მეგობრებო იმისათვის რომ იმუშაოს სტიმულით ადამიანმა ხო კარგით მე ამაზე აღარ ვისაუბრებ ამ ყველაფერთან ერთად რახან მიზნებს ახავთ ახალ პარტნიორთან ერთად აუცილებლად უნდა უხსნათ რომ მარტო ამ საქმის კეთება არაფრით არ შეიძლება რომ მარტო ამ საქმის კეთება კი არა ზოგადად მოდით ასე ვთქვათ ზოგადად ავიღოთ ცხოვრებაში ხო თუნდაც ოჯახში და თუნდაც ავიღოთ ოჯახში რაღაცას გეგმავთ იმ გეგმასაც ერთი ადამიანი ხო არ აკეთებს არა თუ ოჯახისთვის აკეთებთ ამას ის კი ოჯახშიც თქვენთან ერთად ვიღაც მონაწილეობს სამსახურში და ბიზნესში მithumetes არ არსებობს ბიზნესი რომელიც ერთი ადამიანის მიერ არის წარმოებული იმას ჭირდება აუცილებლად ну тут свой бизнес я ведь так и дацებული ფინანსური სამსახური მარკეტინგის სამსახური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი ჩვენ სამსახურს მეგობრებო Skyward Community-ის პარტნიორის სამსახური რა არის ეს არის მეგობრებო თქვენი გადაწყვეტილება რომ აირჩიეთ რეფერალური პროგრამა და გინდათ იმუშაოთ რომ გქონდეთ შემოსავალი ვიდრე მიიღებთ დივიდენდებს და აქციები მოგცემენ თქვენ მოგებას ვიდრე მოგცემენ მოგებას მანამდეც მიიღოთ შემოსავალი ამას ყველაფერს ჭირდება თქვენი პირადი გუნდის შექმნა. Ну, а я წერია მაგათად რუსულად ასე გამოხატულია, რომ პერსონალური ქსელია, მაგრამ პერსონალური ქსელი შეიძლება იყოს ბევრი ადამიანები ყავდეთ გაფორმებული და მართლა იყოს ეს ქსელი, აი ეს პირველ ხაზში მაგათად 2, 4, 6 ადამიანი 10-ით ყავდეთ, 15-ით, 30-ით. მაგრამ ეს არასოდეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს არის თქვენი გუნდი. გუნდი სხვა რაღაცაა, მეგობრებო. გუნდი არის ადამიანების საერთო მიზნის გარშემო გაერთიანებული ადამიანები, რომელსაც აქვს საერთო ინტერესები და საერთო მიზანი. და ამ გუნდში არსებობს წესი, კანონი, დისციპლინა და ეს ყველაფერი ერთად აკეთებს შედეგს. და ზოგადად ეს პერსონალური ქსელი, რომელიც წერია, აქვს სახელი, ასეთი სახელი აქვს რუსულად, ну, რა ვიცი, ხო? პერსონალური ქსელიც და თუნდაც მთლიანი სისტემა და ქსელიც რომელიც შეიძლება ადამიანს ყავდეს, არანაირად ეს გუნდს არ ნიშნავს. თქვენ ნუ შეხოთ ილუზიებში. ადამიანები, რომლებსაც ვაფორმებთ, რომლებიც აკეთებენ ინვესტიციებს, არაერთს, თუნდაც ბევრს, შეიძლება იყოს უცხოელი ინვესტორი. ეს არ ნიშნავს, რომ თქვენი გუნდის წევრია. ის რომ გახდეს თქვენი გუნდის წევრი, ამისთვის უნდა იმუშაოთ მეგობრებო სერიოზულად და კარგი იქნება თუ თავიდანვე როცა ადამიანებს აფორმებთ, მასთან ამ თემაზე ვილაპარაკოთ. უთხრათ რომ მე მინდა შევქნათ ჩემი გუნდი. მე ძალიან ხშირად საუბრობ პიროვნებებთან, თუ მე ის პიროვნება მომწონს, თუ მე მაქვს მაკავშირებს მასთან რაღაც სხვადასხვა საკითხები, თუ მე ვგრძნობ რომ მას აქვს პოტენციალი, მე შემითავაზები ადამიანებს, შეიძლება ვერ ჩემ პარტნიორს ახსოვს ჩემგანა შეთავაზება, რომ მე მინდა შენთან თანამშრომლობა, მე შენ გენდობი, მე მინდა რომ შენ ჩემი გუნდის წევრი გახდე და ასე შემდეგ. და ადამიანები მერე მიდიან და ამაზე ფიქრობენ, უნდა თუ არა მას ჩემი გუნდის წევრობა. იმან ხომ უნდა იფიქროს ამაზე, შენ ხომ ვერ ამოარჩევ, რომ აი შენ ჩემი გუნდის წევრი ხარ და მორჩა და ჩაგწერე სიაში. ესე არ არის, მეგობრებო. ადამიანებთან საჭიროა მოლაპარაკება ამაზეც. მე რომ ეხლა ხვალ ვინმემ დამერეკოს, ნუ ვიღაცა ისეთ ადამიანს თქვას, იცის ეხლა თქვათ, წარმატება იცის, რაღაც საქმეში ვარ, იცის და ასე შემდეგ და მიხას იცი რა, შენ ამის უნარი ქონია, ამის და შენ ჩემი გუნდის წევრი გახდი. ეხლა მე ხომ უნდა მკითხო? თუ მე არ მეკითხები შენი გუნდის წევრობა მინდა თუ არა, მე შეურაც ყოფილად ვიზნობ თავს. გამიგეთ რა შეასაქმე. აი ეს ძალიან საყურადღებოა, აი ეს ასე ვთქვათ, სურათი თუნდაც დავაკვირდეთ ამას. საუკეთესოა, როდესაც აი ეს ადამიანები 6 იქნება 8 თუ 5 თუ 3 იყოს შენი გუნდის წევრი. აი ეს იქნება საუკეთესო ვარიანტი, როდესაც ისინი არიან შენი პირველი ხაზები. გაქვთ ერთი მიზანი და თქვენ ამაზე ერთად მუშაობთ. თუმცა არ არის აუცილებელი პირველი ხაზი იყოს შენი გუნდის წევრი. შეიძლება იყოს აბსოლუტურად სხვა დონეზე და აბსოლუტურად სხვაგან, მაგრამ იყოს შენი გუნდის წევრი, ხო? აი ამ ყველაფრამდე რო ჩვენ მივიდეთ, მეგობრებო, ჩვენ ამისთვის უნდა გამოვიყენოთ ბაზა, ჩვენი სანაცნობო ბაზა,
რომლიდანაც ჩვენ ამ ადამიანებს ამოვარჩევთ. ჩვენი ბიზნესი და ჩვენი საქმიანობა ნამდვილად ითვალისწინებს იმას, რომ არ შეიძლება ყველასთან, ასე ვთქვათ, ნებისმიერთან დარეგვა დაპირისპირება და ასე შემდეგ, მაგრამ ნაცნობთა სიას და აი ამ ბაზას ვქმნით აბსოლუტურად თავიდან მოვუნდეთ თუ კი ვინმეს ვიცნობთ და შემდეგ იქიდან შეიძლება გუნდების, ჯგუფების ამორჩევა და ამ ჯგუფებთან ინდივიდუალურად მუშაობა. ეს არის აუცილებელი. ამავე დროს ვიყენებთ, აუცილებლად ვიყენებთ სავიზიტო ბარათებს, აგერ არის მოცემული. სავიზიტო ბარათით წერ თქვენს იმის, იქ იწერება თქვენი სტატუსი. ეს სტატუსი მეტყველებს იმაზე, რომ ადამიანი უნდა გენდოთ. უკვე პატარა ნდობა წამოვა. იქნებ უცხო ადამიანისთვის და გჭირდეთ ამ სტატუსის ჩვენება. ყველა ხომ ვერ მოუყვებით თქვენ ვიხართ. ამიტომ არის სავიზიტო ბარათი, მუდმივად უნდა გედოთ ჯიბეში თუ ჩანთაში, რომ ადამიანს პირდაპირ მისცეთ ეს სავიზიტო ბარათი და იქ თქვენ დაწერთ იმას, თქვენ რასაც წარმოადგენთ და თქვენი იმიჯი ნდობა უფრო აიწევს და უფრო გაგიმარტივდება შემდეგ მასთან ურთიერთობა, ხო? ესე იგი, იმისათვის, რომ ადამიანმა ასე თქვა წარმატება, ზოგადად არის წარმატება აქ ნათქვამი, ამ წარმატებას მიაღწიოს ადამიანმა, აი ეს საჭიროა, ბაზის შექმნა, მათთან ურთიერთობა, დაყოფა ამ გუნდება, ტელეფონების მოძიება და ვინ უნდა იყოს ამ სიაში, მეგობრებო, ვინ? აბსოლუტურად ყველა. სიაში შეყავს ყველა, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რა თქმა უნდა, ყველასთან ერთნაირი შეთავაზებებით არ ვეკავ და არ მივდივარ, მაგრამ აი ეს სია ვიზუალიზაციისთვის უნდა არსებობდეს, ხო? ბაზა, ამას ქვია ბაზა, მეგობრებო, და სხვათაშორის მე ამას ინა ტრენერსაც გავაჭრდე და ეხლაც მინდა გითხრათ, რომ ნაცნობთა ადამიანების რესურსების ბაზა. ეს იქნება ნაცნობი, უცნობი შემთხვევითი შემთხვევები თუ ის იქნება, აი ეს მთლიანად ეს ბაზა მინდა გითხრათ, რომ ძალიან ძვირად ღირებული პროდუქტია დღეს ბაზარზე. თქვენ იცით, რომ ასეთი დიდი ლიდერები, რომლებსაც წლები აქვს ნამუშევარი ქსელურ სისტემებში და მათ ეს ბაზები გააჩნიათ, აი ამ ბაზას მე მქონია ეგეთი შემთხვევები, რა ღირებულებაში ყიდიან, იცით, $5000-დან იწყება ბაზის ღირებულება. აი ნაცნობთა სია და ბაზა. თქვენ კარგად იცით, აი ხა ხედავთ, რომ მობილურებზე უამრავი რაღაც SMS-ები მოგდით. იცით, რატომ მოგდით ეს SMS-ები? მათ ბაზაში თქვენი ტელეფონები კი აქვთ. მაგრამ შეუძლებელია, რომ ფრესკომ და რაღაცა ბანკმა და რაღაცა კიდე რომელიღაცა ქსელმა წარამარა დაგირეკოთ და რაღაც შეთავაზებები გაგიკეთოთ. ის თქვენ შეთავაზებებს ვერ გაგიკეთებთ, იმიტომ რომ თქვენთვის სასარგებლოდ ვერაფერს ვერ გეუბნება, თუ არა და თუ არა პროდუქტი რომ იყიდოთ. აი პროდუქტის გაყიდვისთვის ეს ბაზები გამოყენებული აქვთ. აიღებენ მობილური სისტემების ბაზებთან, სხვადასხვა ბაზებს იყენებს, ასე ვთქვათ, აი ეს ორგანიზაციები და ეს ოფისები. მაგრამ არსებობს კლიენტთა ბაზები, რომელიც არის საჭირო ასეთი მუშაობისთვის. აი თქვენ იცოდეთ ერთი რაღაცა, რომ აი ეს ბაზა, რომელიც შეიძლება გამოყენებული იქნას Skyward Community ამ საქმისთვის, მინიმუმ $5000 იწყება, გააჩნია რაოდენობას აი ამ ბაზაში ადამიანებისა, რომელსაც აქვს ტელეფონი, შეიძლება ელექტრონული ფოსტაც კონდეს და ასე შემდეგ. ეს არის უნიკალური სამუშაო ინსტრუმენტი, მეგობრებო. უნიკალური სამუშაო ინსტრუმენტი და ძალიან მდიდარი ადამიანი, ვისაც შეუძლია რომ ეს ბაზა შექმნას და შემდეგ ამით იმუშაოს. გამიგეთ? აი ასე. საუკეთესო სტარტი. ამას გეუბნება კომპანია, საუკეთესო სტარტია რეპეტიციები გავიაროთ ოჯახის წევრებთან, ნათესავებთან, ახლობლებთან, მეგობრებთან. სწორად დავგეგმოთ ჩვენი დრო. რომ არა ვთქვათ, რომ ჩვენ არ გვაქვს არანაირი დრო. და აბა ამას როდის გავაკეთეთ? მე დაკავებული ვარ და ამ საქმეში ვერ ჩავერთვები. მე ვარ ძალიან დაკავებული. მე მქონდა ეხლა ბოლო ხანებში შეხვედრები ჩვენს პარტნიორებთან და ასეთი პასუხებიც მივიღე მათგან. ისეთი დაკავებული ვარ, რომ ვერ დროს ვერ მოძებნი, მაგრამ იცით როგორ მინდა რომ თქვენთან ერთად ვიყო. აი მე რომ ეს ცხრილი შემეთავაზებინა ამ პარტნიორებისათვის და მათ ეს ცხრილი შეეცო, ზუსტად ვიცი რომ ამ ცხრილში თავისუფალ დროს მაინც მოძებნი და იმისათვის რომ ერთი ზარი განეხორციელებინა და ერთი შეხვედრა დაენიშნა. თუ კი მას ეს ძალიან უნდა რომ გააკეთო ჩვენთან ერთად. ამიტომ იმ ადამიანებს, ვისაც აქვთ ესეთი პასუხები და მათ ლიდერი სპონსორები, ეცადეთ რომ მათთან ისაუბროთ ამ თემაზე. აი გააკეთებინეთ თუნდაც აი ესეთი გამოგიყოთ დრო, აი ყავაზე რო შეხვდებით, გააკეთებინეთ ესეთი წვლილი. უბრალოდ გააკეთებინეთ.
ასწავლეთ ეს როგორ კეთდება და ის ადამიანი მიხვდება რომ აი თუ ძალიან უნდა ჩვენთან ყოფნა და ჩვენთან ერთად თანამშრომლობა ამ უჯრებში აუცილებლად მოძებნის თეთრ ნაწილებს, თეთრ უჯრებს, რომელსაც ამ საქმისთვისაც გამოყოს. არ ვამბობთ რომ პრიორიტეტი ჩვენ უნდა ვიყოთ ყველასთვის, რა თქმა უნდა, ამას არ ვამბობთ. მაგრამ დაანახოთ რომ მას თუ ძალიან უნდა, კიდე ხასურ თუ ძალიან უნდა ჩვენთან ერთად ყოფნა, ის ამას შეძლებს. კარგი? ეს გააკეთეთ აუცილებლად, ხო? რა თქმა უნდა, წეგანაც აღნიშნა, რომ ყველა დეტალი უნდა ჩავინიშნოთ ჩვენ ყოველდღიურ ბლოკნოტში, რეულებში. თავში არაფერს არ ვიტოვებთ, იმიტომ რომ ძალიან დავიღლებით. ყველაფერი უნდა ჩავწეროთ. და მე რა ჩატედოს, რომ გადახედავ და იმ წუთში ასრულებ იმ შენ დაგეგმილ სამუშაოს, გინთავისუფლდება თავი, არანაირად დაღლილი არ ხარ და ხარ რესურსულ მდგომარეობაში, რომ გააგრძელო შენი საქმიანობა. გნებავთ ოჯახში, გნებავთ ხოლმე და გნებავთ ამ ბიზნესში, ხო? ყველაზე მთავარი მომენტი, რაც ახასიათებს შედეგიანობას ჩვენთან, ეს არის მეგობრებო, სისტემატიურობა. სისტემატიურობა, როდესაც ჩვენ სისტემატურად რაღაცას ვაკეთებთ. შეიძლება ერთხელ ადამიანმა გააკეთოს ისეთი შეხედა, რომ ძალიან ნაყოფიერი იყოს, მაგრამ ეს იყოს წელიწადში ერთხელ, არამდენიმე თვეში ერთხელ და გააკეთოს სასწავლო ინვესტიცია და მსხვილი ინვესტიცია და ერთი ადამიანი სამი წელს განმავლობაში მოიპოვოს, რა თქმა უნდა, მაგრამ დამიჯერეთ ბევრად უფრო ხანგრძლივი და გრძელვადიანი გექნებათ სამსახური და შემოსავალი, სტაბილური გექნებათ, თუ კი თქვენ სისტემატურად პატარ-პატარა სამუშაოებს ჩაატარებთ. შეხვდებით თუნდაც საშუალო სფეროს წარმომადგენლებს, საშუალო დონის ადამიანებს, მაგრამ ესენი იქნებიან ბევრი, ეს შეხვედრები იქნება სისტემატურად, თუნდაც ყოველდღიური, ან კვირაში ორჯერ, ან კვირაში სამჯერ და თუ ამას სისტემატურად აკეთებთ, არანაირ შემთხვევაში არ არსებობს რომ იქ შედეგი არ იყოს, მაინც იქნება შედეგი. აი ამ სისტემატურობასაც ძალიან დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ. დაპატიჟებაზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, სადაც სხვადასხვა სახის ადამიანებს ვეპატიჟებით, სხვადასხვა კატეგორიას და სხვადასხვა მიდგომით, ამას აღარ დაუბრუნდები და ყველაზე მთავარი რაც არის მეგობრებო, ნებისმიერ ადამიანთან ვინც არ უნდა დავპატიჟოთ, პირველ რიგში ურთიერთობები უნდა დავათბოთ. დავალოგოთ ურთიერთობები. 2 და 3 წელს უნახავ ადამიანს რომ მოიწევთ და პირდაპირ საქმეზე გადახვალთ, ეს არაფრით არ შეიძლება. შეიძლება დაინტერესდეს, შეიძლება ინვესტიციას გააკეთოთ. ყოველდღე რა თქმა უნდა ასეთი შემთხვევები, მაგრამ ის არ იქნება სტაბილური და გრძელვადიანი და არანაირად თქვენი გუნდის წევრი არ გახდება, იმიტომ რომ იმ ადამიანთან სხვა რაღაცაც უნდა გაკავშირებდეთ, ხო? ამიტომ ურთიერთობებისა, ასე ვთქვათ, აღდგენა, დათბობა, მოკითხვა, მისი мотиваციის გაგება, მისი ცხოვრების დაინტერესება და ასე შემდეგ, მან უნდა იგრძნოს, რომ მნიშვნელოვანი ადამიანია თქვენთვის. რაღაცა წარმოადგენს თქვენ ცხოვრებაში. მარტო იმიტომ რომ ბიზნესში მოვიდეს, ინვესტიცია გააკეთოს და შემდეგ თქვენ ამით შემოსავალი მიიღოთ, მარტო ამის ადამიანი არ უნდა გეინტერესდეთ, ხო? ეს არასწორი დამოკიდებულება არის და ამისათვის უნდა დავიწყოთ ურთიერთობების დალაგება სერიოზულად ადამიანებთან, ხო? ის რომ მაგალითად ტელეფონზე როგორ ვილაპარაკოთ, რა ეტიკეტი უნდა დავიცვათ, როგორ უნდა გავცეთ პასუხები, როგორ უნდა დავიმშვიდობოთ, უარი გითხათო თანხმობა შეხვედრაზე, როგორ მშვიდათ უნდა უპასუხოთ და ასე შემდეგ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის ისეთი დეტალები, რომელიც შეიძლება პირადი შეხვედრების დროს დეტალები გავიაროთ, თუნდაც მაგალითების სახით. არ ამგონია რომ ჩვენი თაობის ადამიანებს და ზოგადად ვინცაც ახალ შეკრებილები ამის სწავლება ჭირდებოდეს, მაგრამ მაინც ყველაფრის სწავლება არის საჭირო, მეგობრებო. ეხლა მე მინდა ამით დავასრულო ჩემი ტრენინგი, ცოტა გადავაჭარბე დროს და დაგემშვიდობოთ, თუმცა არ გემშვიდობებით, იმიტომ რომ შემდეგ გაგრძელდება ჩვენი მუშაობა Zoom-ის პროგრამაში. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, წარმატებებს გისურვებთ ყველას.